მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაკურები, თუ ეთერშია გადაცემა ფერმერი და მე მისი წამყვანი რამაზ ბაბალაშვილი. დღეს ჩვენ ვიმყოფებით ქარელის რაიონ სოფელ რუიში, კერძოდ ბატონ ბადრი სახეჯიძის მეურნეობაში. გამარჯობა. მე ვარ ბადრი სახეჯიძე, წარმოშობით თერჯოლის რაიონის სოფელი თუზიდან. ამჟამად ჩვენ ვიმყოფებით ქარელის რაიონის სოფელ რუიში, სადაც 20 წლის წინ შევიძინე მიწის ნაკვეთი. დაახლოებით 3 ეკარი. რადგანაც მოთხოვნილება იყო მზარდი, გადავწყვიტე რომ შემედინა მიწის ნაკვეთი და ეხლა ამჟამად გამაჩნია 9 ჰექტარი მიწის ნაკვეთი. სადაც მომყავს ერთწლოვანი კულტურები, კომპოსტო, მამს, არივესტი, აგრესორი. მომყავს ასევე წიწაკა ბულგარული, მომყავს სამანდერი ჯიშის. მომყავს პომიდორი, ტომსკი, ვოლვერინი. რაც შეეხება ამ ჩითილებს, ეს გამომყავს ამ საჩითილეში, რომელიც დაახლოებით 30-40 წლის შემდეგ გადამაქვს ღია გრუნტზე. რადგან ამ ტერიტორიაზე არის მშრალი ჰავა, ამისათვის მცენარეს გამოტვებით ესაჭიროება წყლის მიწოდება. წყალს ღებულობს სპეციალური არხებიდან, რომელიც განთავსებულია სოფლის ტერიტორიაზე. ამისათვის შევიძინე ტუმბო. ტუმბოს საშუალებით მე შემიძლია მივიღო 60 ტონა წყალი საათის განმავლობაში. ამოტობული წყალი მიეწოდება მცენარის ყველა ძირს. საათში ლიტრა ნახევარი რაოდენობით, რის შედეგადაც მიიღება ასეთი ბულგარული წიწაკა. მიღებული პროდუქციის ტრანსპორტირება ხდება ტრაქტორის საშუალებით საწყობში, სადაც მიმდინარეობს მისი დახარისხება. მაგალითად, ეს პომიდორი არის ტომსკის ჯიშის, რომელიც გამოირჩევა მაღალი მოსავლიანობით. არის გემრიელი, ეკოლოგიურად სუფთა, რაც ყველაზე მთავარია. რაც შეეხება მუშახელს, დასაქმებული მყავს ადგილობრივი მოსახლეობა. ეს არის ჩემი ოჯახი, ჩემი დიო, რომელიც მეხმარება ამ ყველაფრის საქმიანობაში. ეს ჩემი მეუღლე ირმა. შეგახსოვრა ირმა დეწაძე. მეხმარები შეძლებისდება რა ამ დიდი მეურნეობის განხორციელებაში ჩემს მეუღლეს. ჩემი საქმიანობაც მაქვს ალკე, მაგრამ გვერდით თვარ დაუდეთი ამ დიდი მეურნეობას ვერ მოუგლის მარტო და ვერ მიხედავს. ყველანაირად ვცდილობ ყველაფერში დავდგე გვერდით. გვყავს ერთი პატარა გიორგი, რომელიც გვეხმარება კიდევ შეძლებისდება რა ესეც. ფთის საჩუქარია ჩვენთვის. 20 წლის შემდეგ გამიჩნევა ბაჩუხა უფალმა და მადლობა უფალს ამ დიდი საჩუქრისთვის. და რა ხან ეს პატარა გიორგი გვეზრდება ჩვენი მომავალი ტრადიციების გამგრძელებელი, ყველანაირად ჩვენს შეუწყვეტს და იმედია თვითონაც დაგვიფასებს ამ დიდ შრომას. მე ვარ გიორგი სახეჩიძე. მამას ვეხმარები მეურნეობის მართვაში. მანქანით მუშებისთვის ჩამაქვს წყალი, ჩითილები. აგრეთვე ვეხმარები მოსავლის აღებაში და მის დაბინავებაში. აი, ეს არის შენი დამსახურება, რომ ვეხმარები ხოლმე. აი, ნახე როგორ მოგებია სხვა. ხედავ. აბა